გამარჯობა, მე ვარ ეკატერინე გაგუა და დღეს გასტრონომის პროდუქციით მოგიმზადებთ ვეგანურ სამარხო პასტას. ამისთვის ჩვენ დაგვჭირდება პასტა, სპაგეტი, მცენარეული ხორცის ბურთები, ვეგანური ყველი, არაბიატას სუნელი და პომიდორის სოუსი ბაზილიკით. პირველ რიგში პასტისთვის ვადუღებთ წყალს და ადუღებულ წყალში ვყრით ვარელს. გამოვიყენებ სალდეიბისას მარილს, რომელიც წარმოებულია ესპანეთში, შეიცავს 80-მდე ადამიანისთვის აუცილებელ მიკროელემენტს, რომელიც გვხვდება ზღვის წყალში და არ შეიცავს არანაირ კონსერვანტებს. გამოვიყენებ იტალიურ ფერარინის პასტას, ტიპი სპაგეტი. ჩვენი კერძის მთავარი ინგრედიენტი არის Beyond Meatballs-ის მცენარეული ხორცის ბურთები, რომელიც დამზადებულია ბარდის ცილისგან, არ შეიცავს სოიოს და გლუტენს და არის უგემრიელესი. Meatball-ებს მოვამზადებთ ტაფაზე, შევწვავთ და შემდეგ დავუმატებთ პომიდორის სოუსს. გამოვიყენებ აგრომონტეს პომიდორის სოუსს ბაზილიკით. აგრომონტე წარმოებულია იტალიაში. დამზადებულია სიცილიური ჩერი პომიდორისგან, სოუსი მოთავსებულია შუშის ბოთლში, რომელიც ინახავს პროდუქტს ცოცხლად, რაც მთავარია, აქ არ არის გამოყენებული პომიდორის კონცენტრატი და შეგვიძლია პირდაპირ კერჩში გამოვიყენოთ. მომზადდა ჩვენი ვეგანური სამარხო პასტა მითბოლებით, ზემოდან დავახეხავ ვეგანურ ყველს. Ეს გახლავთ ბიოლაიფის ბერძნული წარმოების ვეგანური ყველი, რომელიც მზადდება ქოქოსის ცხიმისგან, არ შეიცავს სოიოს, გლუტენს და იდეალურია იმ ადამიანებისთვის, ვისაც აქვს ლაქტოზის აუტანობა. დავასრულე ჩვენი ვეგანური სამარხო პასტის მომზადება. უგემრიელესია. იმედი მაქვს თქვენ ცდით სახში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დროებით.